რა ნაციონალ ვიღაცას უნდა დაუკავშირდეთ, ისინი მოიყვანოთ თორე აქ სხვა არა, ესენი არ გაქცევენ წესირებას. მესამე წელია ბავშვები იქ დაყართ. ოთხი წელია. რა მესამე ოთხი წელია. ოთხი წელია. ნინი იქ მივიდა სკოლაში. კაცის შვილი არ მოსულა. ამ სკოლას არ ბოდიში აი ქალბატონთანა როგორც ბოსელი და საბზელი შეადარო აი შორის სკოლა ისე ჯობია იქ სკოლას. ჯობია გასაკეთებელი რო გაკეთე, ზოგადად ხო ჯობია რაღაც. უნდა დაინგრეს. ამაზე ძველი სკოლა არის. აი იმით დანგრე ზღაპარი, ზღაპარია. აი იმით დანგრევას ხუთ წელიწადი აი იმით დანგრევას მოუნდებიან. ხო, აბა ყველაზე გვიან რაიონშია სკოლა აშენებული. შეიძლება არც დასანგრევი და გასაკეთებელი ხო შეიძლება? ეგ არის, არ არის დასანგრევი. ხო, შეიძლება გაკეთდეს კიდევაც რა. ესა კედლები რო აშენა ამ სკოლის შენობაზე მე დამხანდა მუშები. მზა კედლებია მოსული და ის ბრიზგი რო ქონდა მიცემული ჩამოწვინდა. იმას უნდა გაბრიზგვა ის და გაშპაკულა, სხვა არაფერი. გონი 10 ბაშს ცოტა დადის გონი. ამოდე რა ხარჯი გადის და დღეში 2000-ია ფული არა ცოტა არის. რაზე? სკოლის მე მანქანებზე. მანქანებზე რა მაგათ ეგრეა ცხოვრობ ეგრე. სკოლის დირექტორიც აი არც ჩვილი დადის, არც შვილიშვილი სკოლაში. ქმარი დასაქმებულია, ცოლი დასაქმებულია, ბიჭი დასაქმებულია ორ-ორ საქმეში და ფულს აკეთებენ იმათ, ბოდიში ფეხებზე კიდია ჩვენი ბავშვი. ხანა ისეთი გადაღლილები მოდიან ჭამის თავიც აღარ აქვს. საღამოთი რო 7 საათზე მოვა ბავშვი სკოლიდან რო 7 საათზე საღამოთი. იმას რა უნდა მოთხოვო, რა უნდა ისწავლოს რა. არ ასწავლობენ. ბავშვ 5 მანეთს გატან არა ყოფნის. 10 მანეთს გატან არა ყოფნის. წინა იმაზე 20 ლარი გავატანე და 5 ლარი ვალი დამადო კიდევ. კვებას იძახით? კვებაი, აბა მაგ თორე აქ რო იყოს რა გაუშავს, მივა და მოვა. აი ორ ნაბიჯზე ვცხოვრობ აი იქ. მივლენ 2 საათზე მიდიან აქედან და მოდიან 7 საათზე. ბავშვს არ ვეუბნები, ისწავლე რამე, რა უნდა ვისწავლო, აბა რა აზრი არა აქვო და რა. აიღებ ჩანთას და მივა, მოვა, მივა, მოვა. რა უნდა ისწავლოს? მართალია. ო აქა ორ ნაბიჯზე სკოლა აქვს და იქ დაყანთ დანგრეული მანქანებით. მარშრუტკები არის, ზოგი სამგზავრო არის, ზოგი გადაკეთებული, განმოკეთებულია და იმათ მარა უნდა 50 მანეთი მამეცო სალარკამ რო ჩავასხა 50 მანეთი იმას უნდა. შუაღამისას მოდიან ღამე. ეზარებათ სულ ძალით უშვებ სკოლას, რომ წადით ამხელა გზაზე ყოველდღე მიდი მოდი. მისვლა მოსვლა ეზარება. სწავლა უჭირთ, სწავლის სწავლა სიარული უფრო უჭირთ იღლებიან და უკვე სწავლაც აღარ უნდათ მერთ რაღაც. არაფერს არ იყვნენ და რავი დაგვაიმედეს წავიდნენ. ეს რა ვიცი, არაფერს არ იძახენ. სამწუხაროდ აი ამ სოფელში როგორც ჩვენ ეხლა სადაც ვიყოფით, ეს სკოლის ტერიტორია 4 წელი გაჩერებული არის ეს სკოლა, არის ამორტიზირებული, სწავლის პროცესები შეჩერებულია და ბავშვები დაყავთ მეზობელ სოფელში ტრანსპორტით. არ აქცემ ყურადღებას, რომ ეს სკოლა ან გაკეთდეს, ან დაიგრეს და ან ახალი აშენდეს, ან თუ დასანგრევია და შესაკეთებელი უნდა გაკეთდეს და ბავშვებმა ადგილ თავის სოფელში უნდა იარონ სკოლაში და ისწავლონ. ძალიან პრობლემატური არის, რადგან მოსახლეობაც უკმაყოფილი არის, რომ აი ბავშვები ტრანსპორტით მიყავთ, მოყავთ და დიდი პრობლემაა, ვიღაც სწავლის პროცესი არ იქნება ისეთი ხარისხიანი, როგორც თავის სოფელში ადგილზე რო ისწავლიან ბავშვები. ხო და ამიტომ სასწრაფოდ უნდა მიხედოს ხელისუფლებამ და დროზე მიიღოს ზომები, ან გააკეთოს ეს სკოლა და ან დაანგრიოს, ან ახალი აშენდეს და რაღაცა უნდა დაიწყოს ეს პროცესები. უკვე 4 წელია გაჩერებულები არიან და უხმეოდ არიან და ესე აღარ შეიძლება გაგრძელება.